ახალ მოგესალმებით ეთერშია მთავარი 3 საათზე. ახალ ამბებს სტატია წოწოდება გადაცემთ. Ვანის მუნიციპალიტეტის რამდენიმე სოფელი შესაძლოა გარე სამყაროს მოწყდეს. სოფელ ზედავანში ხიდი ჩაინგრა და ასობით ოჯახი რაიონულ ცენტრს სათადარიგო გზით უკავშირდება, რომელიც ძლიერი ნალექის შემთხვევაში შესაძლოა წყალმაწა იყოს და მოსახლეობას პრობლემები შეუქმნას. ჩანგრეული ხიდი ვანის სოფლებში მცხოვრებლებისთვის ერთადერთი პრობლემა არ არის. ადგილობრივები მძიმე ინფრასტრუქტურულ მდგომარეობაზე საუბრობენ. განსაკუთრებით რთული ვითარება კი სოფელ ონჯოხეთშია. Მოსახლეობის თქმით გზა იმდენად დაზიანებულია, რომ უამინდობის დროს მათ საცხოვრებელ სახლებამდე მისვლა სასწრაფო დახმარების სამსახურს და მაღალი გამავლობის მანქანებსაც უჭირს. ირაკლი ვაჩიბერაძე იმყოფებოდა ვანის სოფლებში და მან გადაიღო ადგილზე არსებული პრობლემები. ირაკლი, რას ამბობს მოსახლეობა, რატომ დაინგრა ხიდი და საინტერესოა გრევის შედეგად ხომ არ დაშავებულა ვინმე? Vanis municipalitetis sopel Zedavanshi khidis changreva im dros mokhta, rodesats masse satvirtu avtomobili gadaadgildeboda. Tumtsa sabedniorot mtsghorma mankanis usaptkho adgilze gadaqvana moakherkha da shemtkhova mtskhverplis gareshe dasrulda. Mosakhleobis tkmit khidis dangrevis mizezi ikve mimdebare darsebuli karieria, saidanats satvirtu avtomobilebi didi zomis khvebit datvirtuli gadaadgildebia da khidis dazianeba da shemdeg changreva soret matma sakmianobam gamoizvia. Chven aseve sopel Onjokhetshits vimqopeb სადაც განსაკუთრებით რთული მდგომარეობაა. ამორტიზირებული გზის გამო მოსახლეობა თავისუფლად გადაადგილებას ვერ ახერხებს. დეფორმირებულ გზაზე მაღალი გამავლობის ავტომობილებსაც უჭირთ მოძრაობა. დაზიანებული გზის გამო სოფელს ადგილობრივები ტოვებენ. უგზოობასთან ერთად ასევე ონჯოხეთში მცხოვრებლებს უგაზობაც აწუხებთ. ადგილზე გაზის მილები გაიყვანეს, თუმცა მასში ბუნებრივი აირი არ გაუშვიათ. Ხიდი ჩაანგრია, შვილო დიდ მანქანებით რომ მიდიან და მოდიან. ჯერ გვეშინია იმ მანქანებით, ან ბავშვებს მიყავს მანქანას, შვილიშვილებს ახალგაზრდებს, იგენი არ ეპუებიან ამ იმას, ამ ჩვენ მანქანებს არ ეპუებიან, რომ გვერდი აუარონ და ეგ და ეგ და რამდენჯერ ხდება შემთხვევა, რომ ჩვენი მანქანა გადავარდა და თვითონ კი მიდის. Და ჩავარდება ხიდი, აბა რა ზავს, 40-50 ტონიანი მანქანა რო ივლის ამ იმაზე. Და ჩვენ პატრონი არ გვყავს და. Გზა არის ძალიან საზიზღარო დღეშია, ხო უყურებთ რომ როგორ მოდივართ. Თუ კი გაჭვინდა ერთი წალს მიყვავართ. ზანსაც დაიცალა სოფელი უკვე ფაქტიურად ვართ 10 ოჯახი და რჩენილი სახლები ბევრი, მაგრამ მაცხოვრებელი არა. მერვე წელი აქავარ და უკვე იმ დღეში ვარ რომ უნდა წავიდე მეც. Და ისე წავა ყველა. Არავინ აღარ გაჩერდა. Რა თქმა უნდა სახლი მქონდეს, მარტო კაცი ვერ მევიდეს, სტუმარი არ ვერ მოდის და ძალიან საზიზღარი სიტუაციაა. ბოლო კანეცი გვაქვს რა, როგორ გზის პრობლემა არის. გზის დანარჩენი მაღაზია ჩვენ არ გვაქვს, ახლა არ არის, თავდივართ რაიონში და მოგვაქვს, მაგრამ რაიონში პური რო წახვიდე და მოიტანო მანქანით უნდა იმოძრაო. მანქანა აღარ ვარ გაუკვეს. გვაწუხებს უგზობა და უკლება. ძალიან საშინელი მდგომარეობა. მანქანას ვერ ამოდიხარ, თუ ამოდი და მერე იმდენი ფული ჭირდება. ტაქსი თუ გამოიძახე 25-30 ლარი უნდა. საერთოდ კარიერა გააკეთე ნიკანა და გადმოდი წლები გზებზე და საშინელი მდგომარეობა. მეზობლები მევიდნენ, მამამთილი მომიქცა და ონჯოხეთი კიდე ჯოჯოხეთი ქვია ამასო ასე თქვენ და ქალი წეიქსა და სხვირგინაღა მეიდახა ამ ტალახებში და იმაში და გადინება ხდება რომელი? ბებრები ვართ დარჩენილი. Რას რა შეიძლება ცუდი? ჩვენ მაგას არაფერს არ თქო. ყანა გამითოხნე, თხილი მომიხიგე, უბრალოდ გზა გვინდა ელემენტარული. არ არსებოსო ხალხიო და არ ვაკეთებ გზას 10000 ლარიო და 10000 ლარით რა გზა გაგიკეთოთო? და ვართ ასე დღეში. ა ხო, ახალგაზრდების საერთოდ გაწმენდია. ხო ხედა, ბებრები ვართ დარჩენილი და არცი ბებრები არ უქნება. ახლა რომ მოთო მეტრო თოვლიყო შარშარ. მეტრო მოთო წეს ახალი მაგამჩერებელი არავინ არ არის. გზაი არ ვარგა, არ გზაი გვას, არც კვალი გვა, არც გაზი გვაქვს. აგეს 3 წელწადია გაზი გამოყვანილი. ხო და არც გოუშვიენ. დააყენე მარტო ტრუბები. ვითა ვაკეთებ გზას 3 წელწადი გევიდა. ხო და როის გაკეთება ეს გაზი არც მაგი არ ვიცი. არც გზაი გაკეთება, არც გაკეთება. ხო და ეგია ჩვენი პრობლემა ყველაზე უფრო. აკეთებ და დაჭირდეს ვინმე არ ამად გახდებოს, არა ხო? სასრაფო გამეიძახო, ახან ვერ ამოდის. მაშინ ტაქსის გამეიძახებ, 1-2 საათის მერე შეიძლება ყოველდღე ნელ-ნელა ამოვიდეს და იმას თავის იგი უნდა. ასე გაჭირებულია თელი ონჯოხეთი. ვანის მუნიციპალიტეტში მცხოვრებლები ამბობენ, რომ ხელისუფლების წარმომადგენლები მათ პრობლემების მოგვარებას ყოველი არჩევნების წინ პირდებიან. თუმცა არჩევნების დასრულების შემდეგ მათი პრობლემები ამ დრომდე ისევ უცვლელია. Madloba, Irakli Vachiberadze, saubrobda pirdapir eterši.
Ocupirabuli Sohumis aeroportul, samușaurbi utcot regim și mimdinareops. Mozdraoba abhazetis informații, tu că damontajebulia s-a transformat orocosat gurida, așa nebulia electrogadamce mihazebi. Abhazetis a ocupatio regimii, a dasturepsrom samușaurbi sam tempi ce struleba imistuisa sa cirorom aeroportul baza șeiknas. Arsebops informațiarom aeroport ruseti ucrainistii neagmdeg omși activurat gamoi renepsta. Am teritorii sa șoalebit ocupanti cu anasa utar armia spartniori cu agnebi. Dar mi-a bulit iar a ritmul amaregeps. Inogi gauri mușa obstema ze dahla izgana ksopspirda pireteși sau pars. Ocupirebul Sohum și vara udoben rom, Sohumis aeroporti cu aurieta s-a odstaut hitlis bolos tu sa nu am cel samok med de ba Sohumis separatistul regim s-a abhazati s-a omiden moholebuli odstaatit elia sursa amok medo Sohumis aeroporti da mașem de grad sotahnistin. Ocupirebuli abhazatis egret odebul ma parlament va miro catet otileba, ocupirebuli Sohumis aeroporti rusi investoris tu scadeța activ regim și daitva, ucamșene blobi samu șobi, investor smieța ucleba agat ginos da șeravatieni pirobebit, ormuțteț Hrat, Liz Gadmalobashi, Martos, Sohumis, Babușaris aeroporti. Rusi investor, Șeuțulia, Sahelitski, Șeuțulos aeroport, de pact, obrivat, Srulat, Sakutari, Surulis, Șesabamisat, Martos, Is. Proiectul Italisinevs, aeroportis, telecomplexis, aerodromis, aerovagzlisada, Irtebis, Asavem, Xaurabis, Kadoanistus, Ecira, Obiecta, Bism, Șeneblopa, Reconstrucțias, Amastan, aerodromi, da, aerodromis, infrastructura, Inerciuneben, Sahamtipo, Sakutrabis, Status, Tunca, Kadadian investoris. Gărzelva din sargăbloba și acte urăjim și mim din arab zahla. Ocupere butaritoria zahla. Samu șaubi, da, mă drog, abhazatis arumat gălebit asa o ținăbis. Oponent abit și șoben rom, rusatis tu si aragis mic odeba și gamo i anebe în aeroport. Samtom, mă uț odeba în hali suplebas rom, imok medo sta fixiros hiat sa cutari poziția radgan, umok medo biti sini pierta pe rehmare pe an rusat. Sohumis aeroportul cu demontajebulia electrogadamcemi khazi da transformatorebis sadguri. Ez auciulebelia im samshenebloazistvis, romelmats aeroportis reabilitatsia unda daiqos. Savaraudot aeroporti 2025 cels ukve mzad ikneba. 2024 cels ivlisidan ki teknikuri prenebi daiqeba. Khelis gulze da pirdapir tkves rom shesadzloa es qoloperi gamoqenebuli iknes samkhedro danishnulebis tvitfinavebis tu vert prenebis Este vorba mai de modernizare da, gada este ghia după rusi investitor. Să amintim, rodesat tauri a creat zăzoga de vom da iți o desare sistem, rodesat cheli suplava mai de propaganda istului mediebi, prals de bimpirol și americii șerte bușta teps da sau leț opoziția, ara sam tauro vo sector sima și rom acmat sult neore mari u polirom va citi rotisini da sult omi da zabu oba da caosi. Ho, realura după ai ori bazi sa cartolos teritoria ze gantau seba samhedru danișnul lebistui srat Oze mișnăluania, aș ide upro natel schtisima sa zoga doibistu istu realul ad visur samsku anași omi da perispireba da și scoreba. Hargam uri scaut imas ro sa ocupatio regim ma ესე ვთქვათ, ამას სამხედრო დანიშნულებას მისცეს და მომავალში გამოიყენოს თავისი მიზნებისთვის, სამხედრო მიზნებისთვის რუსეთ-უკრაინის ომში, რაც ნიშნავს პირდაპირ იმას, რომ ამითი რუსეთი, ესე ვთქვათ, პრაქტიკულად ჩაითრევს de facto ხელისუფლებას და ესე ვთქვათ, ოკუპირებულ რეგიონს აი ამ ესე ვთქვათ, ბატალიებში რა და სამხედრო დაპირისპირებაში. მოუწოდებ ხელისუფლებას, რომ სასწრაფოდ ესე ვთქვათ, ჩართონ ყველა მექანიზმი და ყველა რესურსი გამოიყენონ, რომ შევაჩეროთ ეს განგრძობადი ანექსია. Strategiile obiecte usas idlot rusati șinagan sakmeta opil ministri șuls gadas ces, gegmis mihaduit liz bolos sohumșip irvali reisi unda dajdes, asa prani bilik abis e gana xodabarom, didi gabarit abis tuit prina abis mihreba șed zlos da, ako unda itko asisit rom, aeroportis aghtganis paralel urad maqorebos șevaxan ebrom ocham qirashi rusati samkadro sazgo bazas ca șenebs da isi cesec lebeli arom, omși ukrainist ina avde gigos kamok anebuli amazuk akti urad saubroben da ukrainu mam xarim cesec lebeli amazan da gaușabit am să ne coșem tu crai numam harem uco e ca eta can can schade barom tu e să se mohte ba izi ni armoiri de bia nocem ciris teritorii sta bombas. Matloba, Sohumis reabilitatis, Sohumis aeroportis reabilitatis procese, Nino Kigauri sau probda pirda pireteși. Spetsoperația Giga Kobaladzis țineagmde, gradom da interesa sahamtsipo saavtoro uplebebis asociaciis mushaobit. Kobaladzis mociñaagmdegebi amtkiceben rom asociaciis khelmzvaneli khelovanebis kutnil tanxebs aramiznobrivat kharchavda. Giga Kobaladze ki braldebebs politikurad motivirebuls utsodebs da mis țineagmdeg daçqebul protsesshi rusul kvals khedavs. Irakli Bakhtadze moismina mkhareebis argumentebi da khla is ganakrzobs pirdapir etershi saubars.
თავდაპირველად დავიწყებ გიგა კობავაძის მოწინააღმდეგეების პოზიციით, რომლებიც ჩვენ რამდენიმე წუთის წინ ჩავწერეთ. ისინი ამბობენ, რომ მათ თავადვე მიმართეს საგამოძიებო უწყების თანამშრომლებს, რომლის საფუძველზეც უკვე დაიწყო გამოძიება კობავაძის წინააღმდეგ, და სწორედ ამიტომაც გუშინ ფინანსთა სამინისტროს თანამშრომლებმა ჩაატარეს ორგანიზაციაში ჩხრეკა, რის შედეგადაც მოხდა ამოღება კომპიუტერული მოწყობილობებისა და იმ საბუთების, რომლებიც სავარაუდოდ მათი ინფორმაციით მნიშვნელოვან დოკუმენტებს ინახავდა. ინტელექტუალური საკუთრების მფლობელთა ასოციაციაში ამტკიცებენ, რომ გიგა კობავაძემ ავტორებისა და შემსრულებლების ფული მიითვისა, და სწორედ ამიტომაც გახდა საჭირო ამ გამოძიების დაწყება. ისინი ამბობენ ასევე იმასაც, რომ ავტორებისთვის საჭირო დოკუმენტებს მალავს გიგა კობავაძე, რაც ბადებს ბუნებრივია უფრო მეტ კითხვის ნიშანს, რომ ამ საქმეში უფრო მეტი დეტალია, რომელსაც გიგა კობავაძე არასაჯაროვებს. როგორც გითხარით, ორივე მხარის პოზიცია ჩვენ მოვისმინეთ, და ბუნებრივია ისინი საპირისპიროს ამტკიცებენ. გიგა კობავაძე ამბობს, რომ ეს არის ხელისუფლების მხრიდან მართული პროცესი, და თავად აუდიტის სამსახურმაც კი დაადასტურა, რომ არანაირი ფულის ხარჯვას არ ქონია საქმე. თუმცა საპირისპიროს ამბობენ კობავაძის მოწინააღმდეგეები, რომლებიც ამბობენ, რომ აუდიტის სამსახურმა ჩაატარა რამდენიმე თვის წინ გამოძიება, და სწორედ ამ გამოძიების მეშვეობით დაადასტურდა, რომ კობავაძემ ავტორებისა და შემსრულებლების ფული მიითვისა. თუმცა ჩვენ ბუნებრივია ვკითხეთ ამ ადამიანებს, არსებობდა თუ არა რაიმე სახის ოფიციალური დოკუმენტი, რომელიც გაამყარებდა მათ ვარაუდს. თუმცა როგორც ჩანს, არ არსებობს არანაირი სახის დოკუმენტი, გარდა იმისა, რომ ხუთ სიტყვიერად ამტკიცებენ ავტორები და შემსრულებლები, რომ კობავაძე მათი პირადი თანხები მიითვისა. წესდების თანახმად ხარჯვა უნდა ყოფილიყო 20% ადმინისტრაციულ, და აუდიტის დასკვნის საფუძველზე აღმოჩნდა 40-47%. შესაბამისად კითხვები იყო მრავლად, რომელ კითხვაზეც არასდროს პასუხი არ იყო გაცემული, მაგრამ იმაზე აპელირება თითქოს და იპოვას, ვიღაცა მართავს ან ვიღაცისგან არის მართული, ეს არის მტკნარი სიცრუე. და რატომ მოგეხსენებათ, იყო საუბარი, რომ თითქოს რუსეთიდან იმართება. მე მაქვს წერილი პასუხი GCI-დან, სადაც პირდაპირ არის მითითებული, რომ 2019 წლამდე მას ჰქონდა ხელშეკრულება რაოსთან, ეს არის რუსეთში საავტორო უფლებათა ასოციაცია, მაგრამ შეწყდა იმის შემდეგ, როდესაც რაოს იმდროინდელი ხელმძღვანელები იქნენ დაკავებულები და აღმოუჩინეს ძალიან დიდი ხარჯვა უკანონო. ეს პროცესი არის გაგრძელება იმ რუსული ბინძური კამპანიის, რომელიც ბოლო წლების განმავლობაში ჩვენს მიმართ და პირადად ჩვენს მიმართ მიმდინარეობს. ბოლო დინი ამ ყველაფრის ჩვენ მქონდა, რომ დაახლოებით ასე განვითარდებოდა პროცესები და მზად ვიყავით ამისთვის. არანაირი პრობლემა არ გვაქვს იმისა, რომ უპასუხოთ ნებისმიერ დასმულ კითხვას, თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ეს არ ემსახურება სამართალს და სამართლიანობას, ეს ემსახურება იმას, რომ შეგვავიწროვან. საგამოძიებო უწყების თანამშრომლების კითხვებს გიგა კობავაძე ორშაბათს 2 საათზე უპასუხებს. ის დაბარებულია გამოკითხვაზე, ამბობს, რომ მიაწვდის დეტალურ ინფორმაციას, თუმცა არ აქვს გამოძიების იმედი, რადგან ამბობს, რომ ქართული ოცნების ხელიურევია ამ ყველაფერში, რადგან არანაირი ფულის ხარჯვას არ ქონია ადგილი. მადლობა, ირაკლი ბახტაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. გავა თუ არა გამოძიება ალექსანდრე ჭიკაიძის კვალზე. 2 საათზე მეტია კოლ ცენტრების საქმეზე გამომძიებლების კითხვებს იოსებ მჭედლიშვილი პასუხობს. პირი, რომელიც შინაგან საქმეთა ყოფილი მინისტრის ნდობით აღჭურვილი კადრია, გენერალურ პროკურატურაში უფლება დამცველთან ერთად მივიდა. მჭედლიშვილი იმ კომპანიებს მართავს, რომლებშიც ფინანსურმა პოლიციამ 2 დღის წინ სპეცოპერაცია ჩაატარა. თუმცა მისი სახელი არსად ფიგურირებს და კომპანიები ფიქტიურ პირებზეა გაფორმებული. ყოფილი სამართალდამცავი უწყებაში ჭიკაიძის მინისტრობის დროს მუშაობდა და მისი გარემოცვის წევრად ითვლება. ნატა ფერაძის ადვოკატმა სასამართლოს გადაწყვეტილება მეორე ინსტანციაში გაასაჩივრა. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია ახლა სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილების მოლოდინშია. მიიღებენ თუ არა ფერაძის განაცხადს წარმოებაში. სამოქალაქო აქტივისტის პატიმრობის ათვლაკი დაიწყო. ფერაძე ციხეში 5 დღეს გაატარებს. პარალელურად კი ცოტა ხნის წინ მისი მხარდამჭერი აქცია გაიმართა. ვაპროტესტებთ ნატას დაპატიმრებას, რომელმაც გააპროტესტა სამების ეკლესიაში სტალინის არსებობა. ჩვენ მოვიტანეთ აქ სტალინის ფოტოები, რომელსაც უყნით შევასხით საღებავი. ამით გვინდა ვუთხრათ ხელისუფლებას, რომ დასრულდეს ეს სტალინიზაცია ამ ქვეყანაში. კოჩს უგორებს იმ ბნელ ძალებს, რომლებიც, კარგად გახსოვთ,
am ambidan meore tu mesame dres mitsvimden natas saxtan da emukreboden mas gamotrevit tavis gadaparsvit sitsotxlis khelqopit fikrop rom khelisuflebam ragasarat mat dakrul ragasarat kera mat dakrulze itsekva da ეს ამ მუხლის მაქსიმალური სასჯელი გამოიყენა. დღევანდელი აქციის მიზანია სოლიდარობის გამოცხადება ნატა ფერაძისთვის, რომელიც დაჭერილია, ასე ვთქვათ, სტალინის ხატის შეურაცხყოფისთვის, ხატი ბჭყალებში, რა თქმა უნდა. სტალინის ხატის გამო ადამიანის დაჭერა ნიშნავს რუსეთიზაციას, საბჭოეთიზაციას, რომელსაც არც ნატაფერაძე და არც სამოქალაქო საზოგადოება, რა თქმა უნდა, არ შეეგუება არასდროს და ეს ხუთ დღიანი სასჯელი ციხის ნიშნავს იმას, რომ ხელისუფლება გვეუბნება, რომ დაგიჭერთ ყველას, ვინც გააპროტესტებთ საბჭოეთს საქართველოში. აქ ვიმყოფებით იმისთვის, რომ საქართველოში აღარ დაბრუნდეს საბჭოთა კავშირი. აქ სხვა მიზეზი რეალურად არ არის, ეს ნატას დაკავებაც არის მაგ რაღაცნაირი გეგმის შესრულების ერთ-ერთი ნაწილი. უნდათ რომ ვიყოთ მონები, როგორც ვიყავით ბევრი ხანის განმავლობაში, მაგრამ ეს უბრალოდ აღარ იქნება. ჩვენ ხედავთ, რომ სამართალი რეალურად არ არის, აქტივისტების წინააღმდეგ იყენებენ სხვარგადასულ მეთოდებს, ბრძოლის მეთოდებს და ნუ ეს გვაგონებს ყველას 2000-იანების დასაწყისის და შემდგომი პერიოდის რუსეთს ერთ-ერთში. ოლიგარქის ოპონენტები 2024 წლის არჩევნებზე ივანიშვილის გუნდის დასამარცხებლად ემზადებიან, თუმცა ჯერჯერობით საერთო პოზიცია არ არსებობს. როგორი კონფიგურაცია იქნება წარმატების მომტანი? ნაწილი ფიქრობს, რომ არჩევნებზე მარტო იასპარეზებს, მეორე ნაწილი კი წარმატების ფორმულად ფართო გაერთიანებას მიიჩნევს, რომელიც ნაციონალური მოძრაობის გარდა ყველა ოპოზიციურ პარტიას გაერთიანებს და ალტერნატიულ მიზიდულობის ცენტრს შექმნის. Tu opozițiul partiei, ცალკეულ ლიდერებს ამის სურვილი აქვს, გამარჯვების კოალიციაში ამის ნება არსებობს. შესაბამისი, რომ ყველას გაუმართოთ დახმარების ხელი, მაგრამ თუ გამარჯვების კოალიციის გარეშე გაერთიანებაზე ალაპარაკი, ესეც პრობლემა არ არის, ჩვენ კონკურენციის პრობლემა არ გვაქვს. შეთავაზება გაკეთებული გვაქვს ყველა პარტიისთვის და ლიდერისთვის. ეხლა მთავარია თავად მიიღონ გადაწყვეტილება ამის შესახებ. ბევრი დრო არ არის. უკვე მარტიდან ჩვენ აქტიურ საარჩევნო კამპანიაში გადავდივართ, უკვე ამის მერე უკვე ყველა საარჩევანი გაკეთებული უნდა ქონდეს საბოლოოდ. საუბრობთ არაერთ საინტერესო კოლეგასთანაც ზოგადად, მაგრამ კონკრეტული ტიპის მოლაპარაკებები რაიმე ტიპის გაერთიანებასთან დაკავშირებით ამ მომენტისთვის არ გაგვაშლია. ეს არის შემდეგი თვეების დღისასწაული კი, ეს არის კვლევებზე დამოკიდებული და ჩვენი ამომრჩევლის აზრზე დამოკიდებული. მთავარია, რომ ყველამ შევძლოთ რა შეიძლება მეტი ადამიანის მობილიზება საარჩევნოდ იმისათვის, რომ დროულად დავასრულოთ რუსეთის სამსახურში მდგომი ხელისუფლება. მნიშვნელოვანია არა მხოლოდ ნაციონალური მოძრაობის და მისი ორბიტის გაძლიერება, არამედ ალტერნატიული ძიმეწონიანი ცენტრების შექმნა ნაციონალური მოძრაობის მიღმა. ბუნებრივია, რომ ყველა ერთად ვერ გაერთიანდება, იმიტომ რომ ეს გაერთიანება მათ შორის იყო გაერთიანებული ოპოზიციის სახელით, რომელიც არ დამთავრდა წარმატებულად. აქ საუბარი არის სხვადასხვა ალტერნატიული მიზიდულობის ცენტრების შექმნაზე, რომელსაც ექნებათ შესაძლებლობა 5%-იანი ბარიერის თამამად გადალახვის და იმავდროულად გარკვეული ერთიანობა არის ხედვებთან მიმართებაში აუცილებელი ოპოზიციის ფლანგზე. პრემიერობის კანდიდატს პარლამენტში მხოლოდ საკუთარი გუნდის მხარდაჭერა ექნება. ოპოზიცია ირაკლი კობახიძისთვის ნდობის გამოცხადებას და ახალ მთავრობას მხარს არ დაუჭერს. ანტიდასავლური პროპაგანდის ერთ-ერთმა მთავარმა შემოქმედმა საკუთარ სამთავრობო გეგმას ევროპული სახელმწიფოს მშენებლობისთვის დაარქვა და პარლამენტში გადააგზავნა. ირაკლი კობახიძე მისი მიზნები 72 გვერდში ჩაატია და 4 პრიორიტეტი გაწერა: საგარეო პოლიტიკა, ეკონომიკური და სოციალური განვითარება და საჯარო მართლობა. ეს ისაკითხებია, რაზეც ახალი პრემიერი ძველი მინისტრთა კაბინეტით მუშაობას აპირებს. სამთავრობო პროგრამის განხილვა საკანონმდებლო ორგანოში ორშაბათიდან დაიწყება. საკომიტეტო და ფრაქციების ფორმატში განხილვის შემდეგ ხუთშაბათ სესიის დარბაზში კობახიძის მთავრობისთვის ნდობის გამოცხადებას კენჭს უყრიან და ის უკვე ოფიციალურად მთავრობის მეთაური გახდება. რესპუბლიკური საავადმყოფო ისევ პროტესტის ეპიცენტრია. მედიკოსები გაჩერებას არაპირებენ და დაწესებულების დემონტაჟს ეწინააღმდეგებიან. თუ ჯანდაცვის სამინისტრო უკან არ დაიხევს, თეთრხალათიანები უწყვეტ საპროტესტო აქციებს აანონსებენ.
ბრძანებულების შეჩერების შესახებ სამართლებრივი დავა მიმდინარეობს და გაგრძელდება ბოლომდე ყველა ეტაპის გავლით. ამავე დროს გაგრძელდება საპროტესტო აქციები, სანამ არ იქნება მიღწეული ჩვენი ძირითადი მოთხოვნა რესპუბლიკური საავადმყოფოს დემონტაჟის შესახებ. არ არის მომზადებული სატენდერო პირობები ახალი საერთაშორისო ტენდერის შესახებ, რომელიც რესპუბლიკური ახალი კორპუსის აშენებას გულისხმობს ამავე ადგილზე და მოგეხსენებათ ამ ტენდერების განხორციელებას გარკვეული პერიოდი ჭირდება, რატომ ყრიან 654 ადამიანს აი ამ შენობიდან. გრძელდება ჩვენი საპროტესტო აქცია, დღეს არის შიდა აქცია, ანუ კლინიკის თანამშრომლები ვაპროტესტებთ იმ დადგენილებას, რომლის საფუძველზე გამოიცა ბრძანება რეორგანიზაციის შესახებ და გულისხმობს კლინიკის არა 5-15 ფებრუარს დაკეტვას, არამედ ერთი თვით გადადებას. ეს რა თქმა უნდა დადებითი მომენტია, მაგრამ ჩვენი მოთხოვნა არ არის გადადება, ჩვენი მოთხოვნა არის რეორგანიზაციის გაუქმება, რათა 15 მარტს კლინიკა არ დაიკეტოს და თანამშრომლებმა შეძლონ მუშაობის გაგრძელება. ამ ეტაპისთვის კლინიკა ფუნქციონირებს სრული დატვირთვით, წინა შემოსასრული როგორც ნახეთ დღეს გახსნილია. იქიდან გამომდინარე, რომ აქ ჩვენ მსგავარ საფრთხე არ ემუქრება არც პაციენტებს, არც პაციენტებს, არც პერსონალს, არც თქვენ ჟურნალისტებს. ჩვენი ბრძოლა გაგრძელდება ყველა კანონიერი მეთოდით, როგორც იურიდიული, სასამართლოს გულისხმობ, ისე სამოქალაქო პროტესტის. წყალტუბოს რაიონული საავადმყოფოს მედპერსონალს გულგრილობაში ადანაშაულებენ. მოქალაქე მანანა აფხაძე აცხადებს, რომ 2021 წელს მისი და ია აფხაძე ექიმების არაპროფესიონალიზმის გამო გარდაიცვალა. მისი თქმით, რამდენიმე წლიანი დავის შემდეგ ჯანდაცვის სამინისტროს რეგულირების სააგენტოს დასკვნა მოიპოვა, სადაც აღნიშნულია, რომ ია აფხაძე წყალტუბოს კლინიკაში არასერტიფიცირებულმა ექიმმა მიიღო. მისი და გამოძიების დაწყებას მოითხოვს. დღის მდგომარეობით 2 წლისა და 4 თვის შემდეგ მივიღე რეგულირების სააგენტო და დასკვნა, რომ ამ გზაზე მიმავალი პაციენტებს დახვდება არალიცენზირებული ექიმი. ეს ექიმი გახლავთ ნინო ნიქაბაძე, რომელიც შეხვდა კრიტიკულად მძიმე ჩემს დას პაციენტს, რომელმაც ცხადია ვერ აღმოუჩინა მას. სათანადო მკურნალობა ულიცენზიო ექიმი თუ მუშაობდა სადმე კლინიკაში, მე ამას ხალხნო ვერც წარმოვიდგენდი. ჩემი მოთხოვნა არის, შემოწმდე, შემოვიდეს აქ საფინანსო პოლიცია, შემოვიდეს გამოძიება, კიდევ არიან თუ არა ულიცენზიო ექიმები და დღესაც საშიშია აი აქ მოხვედრილი პაციენტების ბედი. პაციენტი, რომელზეც თქვენ მეკითხებით, შემოყვანილი იქნა კლინიკაში 2021 წლის ზაფხულში, ივლისის თვეში შემოიყვანა სასწრაფო ბრიგადამ. არასერტიფიცირებული ექიმი, ცოტა რაღაც ისეთი განმარტება კლინიკაში მორიგე იყო უმცროსი ექიმი, თუმცა მასთან ერთად იყო სამსახურის უფროსი სერტიფიცირებული თერაპევტი და ეს არის კანონმდებლობით აბსოლუტურად დაშვებული, რომ პაციენტთან იმოქმედოს პრაქტიკულად უმცროსმა ექიმმა უფროსი ექიმის სამსახურის უფროსის მეთვალყურეობის ქვეშ. გაკეთდა აბსოლუტურად ყველა კვლევა. დროში არ გაწელილა შემთხვევა და შემდეგ მიიღეს გადაწყვეტილება, რომ პაციენტი გადასულიყო შემდგომი კვლევებისათვის მაღალპროფილურ კლინიკაში.